იქნება გაიგუდო ეხლა. რაღა ნახეთ კიდე, რაღამდენი უნდა შეჭამოთ ეგ, მესამე შეფუთვაა უკვე ორ დღეში. სერიალს ვუყურებ და მეტი რაღა გავაკეთო ვერ გავიგე. კბილები თავი იცი უკვე შელაკი და მეტი საქმე აღარ მქონდა. ისედაც რვათიც იყო დარჩენილი. გოგო, დამიტოვეთ მეც, იქნება სტუმარი შემოდის, რაღაცა ხო უნდა დავახვედრო. სტუმარს სუმზირით მიხვდება, სტუმრისთვის ნამცხვარი უნდა გამოაცხო. ის შენ რო იცი, ჯემიანი და ალუბლებიანი. ეგ უყვართ სტუმრებს. ყველაფერზე პასუხი აქვთ რა. შენი ქართული საკონტროლო გაასწორა მასწავლებელმა, რა მიიღე? კი, მაგაში რვა ქულა მივიღე. ცოტა შეცდომები მქონდა და ნაწერი არ გამოუტანებია მასწავლებელს. ძალიან ცოტა დამრჩა. ეს რა? QR კოდია შიგნით? რამე გათამაშება ხო არ არის? უი, ხო, ეს QR კოდი უნდა დაასკანირო შეფუთვის შიგნით რაც არის მარტინის აპლიკაციით და ეგრევე გაიგებ მოიგე თუ არა პრიზი. 10, 20, 100 და 1000 ლარი არის პრიზები. მერე მაგას ახლა უნდა მეუბნებოდე გამოჩერჩეტებულო ბავშო გუშინ ორი შეფუთვა გადავაგდე ნაგავში. ნაგავში რო იქექები ამჯერად. წავიდა. გოგო, რეებს აკეთებთ თქვენ სულ გადაირიეთ. მარტინის შეფუთვა უნდა ვიპოვო და იცი. ეს რა არის? ომარიკო ზედგენიძე ოთხი ქულა. რუსანია შენი შვილი.